ხო, აი, გესმის? მე ვაგზელებ საუბარს და არ ვიცი როგორ მიდის რა. მოროცა ძლია კეთილმან შუქი ჩაგვიქრა ხანძრისგან. ძალიან უცნაური რაღაც მოხდა ხალხო. რაღაცა სრულიად უესრად, ჩამოწვავ უკუნეთი, უფსკრუსში ჩავიწექით. ჩვენ ცოტა ხანი თეორია ქონდა იმის გამო ხომ არა, დღევანდელი საუბრის თემა რაზეც იყო. მაგრამ არა, მე როგორც აღმოჩნდა ახლო რეგიონში აქვე ხანძარი იყო და ამის გამო თელუბანში შუქი ჩაქრა, მაგრამ ახლა უკვე ჩვენ დაუბრუნდით სრული განათებით, ყველა ხმის გახმოვანებით, ერთი ფაციფუცი არ გაისმის ისე, რომ არ გაგაგონოთ. და ამიტომ მე შევეცდები, რომ გავაგრძელო იქიდან, საიდან დავიწყე. და ეხლა დაიკიდეთ იქამდე ყველაფერი მე რაც თქვი და გაიხსენეთ, რომ არსებობს ისეთი ჯადოსნური ადგილი, რომელსაც ქვია ამერიკა, რომელიც არის კონტინენტი, ჩრდილოეთ ამერიკას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომელიც არის სუფთა ქრისტიანული ექსპერიმენტი. რა მხრივ არის ეხლა ეს სუფთა ქრისტიანული ექსპერიმენტი? ეს არის ცარიელი მიწა, ცარიელი იმიტომ, რომ იქ ადგილობრივ ამერიკელებს, რომელიც პრიმიტეულები არიან და ქრისტიანულ სამყაროსთან კავშირი არ აქვს, არ ითვლებიან ერებად. და ამიტომ, როდესაც პურიტანები ჩადიან იქ 64-ის ასაშენებლად და თუ 64-ის აშენება გინდა, გენოციდი კარგი დასაწყისია მაგისთვის. ჩადიან ახლა უკვე სრულიად დაცარიელებულ მიწაზე, პურიტანები სუფთა ცხოვრებას ეწევიან და ნუ მე ეს დამოუკიდებლობის მოთხოვნილება ჩდება ზეწოლის გამო იმპერიისგან. ბოროტება მარცხდება, ბოროტსა ძლია კეთილმან, ბრიტანეთი მარცხდება და ამიტომ ამერიკაში იბადება სულ სხვაგვარი ქრისტიანული პათოსი, რომელიც იქამდე არ ქონია. იმიტომ რომ ამერიკა განსხვავებით სხვა ერებისგან ამ დიდი ბოროტების წინაშე გამოიმარჯვებს და დაბადებს სახელმწიფოს, რომელსაც გააჩნია ეს ქრისტიანის საფუძველი. ოღონდ განსხვავებით ჩვენგან, მათ სახელმწიფო და რელიგიური სტრუქტურები სრულიად განცალკევებით აქვს და რელიგია უკვე მეტყველებს კულტურაში და არა სახელმწიფოს ენით. ეხა გადავიდეთ სხვა რაღაცაზე. ჩვენთან ქრისტიანული გამოხატულება, რადგანაც ეს ბერძნული, ანუ ბერძნულად დათვისებული გვაქვს გამოხატულება ქრისტიანული, ამიტომ თითქოს შაბლონურია. ტაძრები ერთმანეთს გავს, ხატები ერთმანეთს გავს, მაგრამ ამერიკაში ინდივიდუალური, ამერიკას ძეგლებიც აქვს, ხანდაკებებიც აქვს, ამერიკას აქვს ახალი ხელოვნების წყარო, რომელსაც ჰქვია კინო. კინო არის ყოვლისმომცველი, ბევრად მეტ მაყურებელს სწובה, ბევრად მეტ სმენელს სწובה და გვაქვს უხმო კინოს ეპოქა. რომელიც არის, აი ახლა ამ კადრს, რომელსაც ხედავთ ჩემს უკან ან ჩემს წინ, ამიტომ სარკის ანარეკულშია. ეს არის სესილ ბი დემილის 1926 თუ 1923 თუ 24 თუ რაც არის მოკლედ ოციანების ფილმია, უხმო ფილმი სესილ ბი დემილის, მეფეთ მეფე, King of Kings ქვია. და პროსტ ამით იმის განმარტება მინდა, როგორ ხდებოდა ქრისტეს ასახვა, როგორ ცდილობდნენ რომ ახლოს ყოფილიყო იმ ახმასთან, რომელიც გონიათ რომ ქრისტეს ახმისთვის ჭეშმარიტია. რასაც გულისხმობ, მაგალითად, ჩემს უკან ახლა კადრსაც ხედავთ, ფილმი მთლიანად გადაიღეს. ფილმი აჩვენეს არ ვიცი რომელი კინოკომპანიის ხელმძღვანელებს, რომლისგანაც მოყვა ძალიან დიდი პროტესტი ჯვარცმის სცენის გამო. როდესაც ფილმი დამთავრდა, რეჟისორს განუცხადეს, რომ მთელი ჯვარცმის სცენა ახლიდან იყო გადასაღები მხოლოდ ერთი მიზეზის გამო. ახლა რატომ მოხდა ამ ხელ აჟიოტაჟი? სახიობი, რომელიც თამაშობდა ქრისტეს როლს, იყო გუნკერძე ბალნიანი და მათთვის დაუშვებელი იყო იმის განცდა, რომ ქრისტეს შეიძლებოდა გულზე ბანჯგულები ქონოდა იმის გამო, რომ ეკლესიაში როცა ხანდაკებებს ხედავდნენ, სრულად უადგილოა ჩვენათ ამ კაცს გააპარსინეს გუნკერძე და მთელი ჯვარცმის სცენა გადაიღეს ახლიდან. აი სულ სხვაგვარ აკმაზე მიდის ესე იგი საუბარი. პერიოდიკა იცვლება. მერე შემოდის ბენ-ჰური, რომელიც 19 საუკუნის ბოლოს იწერება, ვიზია თომას ქოხსაც გადაფარავს პოპულარობით. და ახლა რა ხდება? ბენ-ჰური არის, ესე ქვია ბენ-ჰურს Story of Jesus Christ. აი ესე ქვია. ბენ-ჰურიდან ვიგებთ იესოს ამბავს სხვაგვარად. როდესაც ბენ-ჰურის ადაპტაციას გადაიღებენ უკვე 59 წელს, მეტრო გოლდვინ-მაიერი არის ამჯერად კომპანია, მოიწვენ საკონსულტაციოდ როგორც იუდეველი აღსარებლობის წარმომადგენლებს, ისე მართლმადიდებლობის, ისე კათოლიკების, ისე პროტესტანტების, რომ გაიგონ რომელი
როგორც არ მოვაჩინოთ ქრისტე, ისე რომ არავის ეწყინოს და მაგარ გამოსავლამდე მიდიან. ისინი მიხვდებიან, რომ ქრისტეს პირდაპირ გამოჩენა არ შეიძლება. ქრისტეს საკმარისია ზურგიდან დავინახოთ, რომ მიხვდეთ მის მადლს. ანუ იმდენად მოწიწებით უნდა მოვეპყროთ, რომ არაფრით არ უნდა გამოვაჩინოთ, როგორ გამოიყურება და მაინც საკმარისად ძლიერი იქნება. ამ დროს ჯერ კიდევ აი ესეთ კონსერვატორულ გამოხატულებაზე ვართ ქრისტესზე. სანამ წლები იცვლება, 60-იანები იწყება. 60-იანები არის ისეთი აწყვეული, როდესაც პრეზიდენტი კენედის ინაუგურაცია ხდება 60 წელს, ადამიანი კაცობრიობას პირდება, ამ აწყვეულის ბოლოს ადამიანი მთვარეზე ავაო და მართლაც 60-იანების ბოლოს ესე მოხდება, რომ ადამიანი მთვარეზე ავა, რაც იქამდე დაუშვებელი იქნებოდა. შესაბამისად ძალიან გარდამტეხი აწყვეული არის და ყველაფერი იცვლება. 60-იანებში შემოდის თან უკვე მუსიკაც, შემოდის როკენროლი და შემოდის ახალგაზრდების კულტი, აი ამ მუსიკის მომცემი ღმერთკაცების მიმართ, რომელიც არანაკლებად უყვართ, ვიდრე თავიანთი მშობლები და ყველაფერზე წამსვლელები არიან ამ ხალხისთვის. და 1966 წელს ჯონ ლენონი, რომელიც იმ დროს პლანეტაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადამიანია, ბრიტანულ რაღაც გაზეთთან ძალიან შინაურულ ინტერვიუში ამბობს ძალიან საინტერესო ფრაზას: მე არ ვიცი პირველი რომელი დამთავრდება, როკენროლი თუ ქრისტიანობა. ეს არის დასაწყისი ამ ფრაზით და მე აყოლებს იმ ფრაზას, რაც გახდა უდიდესი აჟიოტაჟის გამომწვევი. ეს იყო, რომ აი ამ წამს დღეს ჩვენ ქრისტეზე უფრო დიდები ვართ. ეს ბრიტანეთში გავრცელდა, ბრიტანეთი ახლა ანგლიკანური ქვეყანა არის და ბრიტანული, რა ქვია, რელიგია დაფუძნებული არის ბოლოს და ბოლოს ჰენრი მერვეს ოჯახის ღირსებებზე, რაც არც ისე ღირსეული ოჯახია. ამიტომ მან დაჟიოტაჟი არ მომხდარა, მაგრამ ამერიკაში, რომელიც პურიტანულია და ბევრად უფრო მძაფრად აღიქვამენ ასეთ ამბავს, ერთი ამბავი ატყდა. იმიტომ რომ როგორ ბედავს ეს ადამიანი, არა როგორც პიროვნება, არა როგორც სუპერსტარი, არამედ როგორც არტისტი, რომ შედაროს პოპულარობაში, შეეჯიბროს იესო ქრისტეს. გამოდით ბავშვებო, დაწვით თქვენი ბიტლზის პლაკატები, განადგურეთ ეს ყველაფერი, დაიკიდეთ ეს ყველაფერი. ლენონი ცდილობს ამ ყველაფერს აუხსნას, რომ მე აქ სხვა რაღაცას გულისხმობ, შემეძლო მეთქვა, რომ ტელევიზია უფრო ცნობილია და დიდია, ვიდრე იესო. შემეძლო მეთქვა, რომ ფეხბურთი უფრო დიდია, ვიდრე იესო, მაგრამ არა, თავის თავზე თქვა, იმიტომ რომ პოპ-კულტურის უდიდესი, რა ქვია, წარმომადგენელი, უდიდესი კასტა იყო იმ პერიოდში. ამაზე მოხდა უდიდესი ამბავი, ამის გამო ბიტლზი წვეთს იმას. მე იმას გულისხმობ, რომ 60-იანებშიც კი 2000 წლის წინ დაბადებული პალესტინელი კაცის ამბავს უფრო ახლოს აღიქვამენ, ვიდრე იმის, ვინც იმ პერიოდში აწარმოებს მუსიკას. იქნება კერი გრანტი, გრეგორი პეკი, მუჰამედ ალი თუ ჯონ ლენონი, იგი ვერც კი დაიშვება, რომ იყოს უფრო დიდი, ან უფრო პოპულარული, ვიდრე იესო ქრისტე. მაგრამ 60-იანები ისე ვიმეორებ, გარდამტეხი პერიოდია და ამიტომ იცვლება მიდგომის მიმართ. იქ პაზოლენი გადაიღებს მათ ეს სახარებას, მაგრამ აქ ამერიკას ვსები და ამიტომ ამას არ შევეხებით, მაგრამ პაზოლენი გააკეთებს ძალიან უცნაურ ამას იმ პერიოდისთვის ყოველ შემთხვევაში, როდესაც ამ ხვთიურ პათოს მოაცილებს ამ ამბავს და მათ ეს სახარებაში ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები არიან. ძალიან არც გამოიყურებიან ისე ხვთაებრივად, არც ცისფერთვალებები არიან. გვახსენებს კიდევ ერთხელ, რომ ქრისტიანობის საწყისი არის ჩვეულებრივი ადამიანების ამბავი. ეხა გადის წლები. კონსერვატორული ამერიკა არ იცვლება. სანამ არ ხდება აი ეს ფილმი, რომლის კაცსაც ახლა ხედავთ. ეს არის მონტი პაითონი და მე არ ვაპირებ არც ცეთ ადგილას მე არ წავალ, არც ეს უფრას მე არ დაუჯდები ისე, რომ მონტი პაითონზე არ ვისაუბრო. და მონტი პაითონი გადაიღებს ფილმს, რომელიც არის Life of Brian. ლაბრაიანის ცხოვრება. ეხლა ძალიან საინტერესო რაღაცა არის. ფილმის სიუჟეტი მდგომარეობს შემდეგში, რომ როდესაც ბეთლემში დაიბადა იესო, ზუსტად იმავე მომენტში გაჩნდა ბრაიანი, რომელიც არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ როგორც ჩანს და ეს წესით ფაქტებით და ისტორიულად გამართლებულია, რომ პალესტინაში იმ პერიოდში, რადგანაც რომის მიერ ოკუპირებული იყო და რადგანაც ებრაელები ყველა სათვისტომო ამ დროს ელის მესიას ან მეშახის გამოჩენას, იყო მესიანური ციებცხელება. ესე იგი, ვიღაც ამბოხდება, აჯანყებას მოაწყობდა, შეიძლება მესია იყოს. ვიღაცა სხვა რამეს ჩაიდენდა, შეიძლება მესია იყოს. იოანე ნათლისმცემელიც კი სახარებაშიც ესე არის ნათქვამი, მასთანაც მივლენ და ეკითხავენ: შენ ხომ არ ხარ მესია? მაგრამ ის სიტყვის არა, მე არ ვარ, მე მხოლოდ გზა უნდა განვამზადო იმისთვის, ვინც მოვა იქამდე. ბრაიანი, ანუ ბრაიანის ცხოვრება, ბენ ჰურის ნაერ ზუსტად აი ჩარლტონ ჰესტონისებრ ათოსით ახსავსე ბიბლიურ ფილმებს დასცინის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დასცინის არა ქრისტეს პირდაპირ, არამედ მის მიმდევრებს. მაგალითად, ბრაიანში არის ძალიან საინტერესო რაღაც. სანამ ბრაიანი მირბის
ამ მიმდევრებისგან. ესეც რაღაც მოხდება, რომ ხელში რატომ რაღაც უჭირავს გოგრა, იმიტომ რომ სახეს მალავდა მის მიღმართ, ეს გოგრა დაუვარდება და თან რომ მირბის, მოძრება ცალი სანდალი. იქ ხალხი ვინც მისდევდა შეჩერდებიან და იქვე იწყებენ კონფლიქტს. რა გავაკეთოთ? ეს გოგრა არისო, ჩვენ მან დაგვიტოვა, ჩვენ ყველამ გოგრას უნდა ვცეს პატივით, მეორე მხარე ამბობს, რომ სანდლები უნდა გავიხადოთ თითო ფეხზე და ამიერიდან ესე ვიცხოვროთ. ეს არის ძალიან კარგი პაროდია, მართლა ძალიან კარგი პაროდია მიმდევრობის, აღუქმელობის იმის, რაც ქადაგებაშია და ჩვენივე ინტერპრეტაციით გაბინძურება, გაჭუჭყიანება. და ნუ Life of Brian იმ თავდება უდიდესი ჯვარცმის სცენის, როდესაც ჯვარზე არის გაცმული, არ ვიცი, 50-60 კაცი, რაც გვავიწყლება ხოლმე, რომ რომის იმპერიის პერიოდში ეს იყო ჩვეული დაჭრის მეთოდი და ესენი ყველანი ერთად მღერიან always look on the bright side of life, ყოველთვის შეხედე სიცოცხლის ნათელ მხარეს. რაღა წლები ისე რომ გადის. ახლა უნდა გადაფურცლო ეს. და რა ხდება? არსებობს ესეთი წიგნი, რომელსაც მეც ალკე შევეხები, ნიკოლას კაზანდაკისის ქრისტეს უკანასკნელი ცხრუნება, სადაც განსხვავებით ქრისტიანული იდეოლოგიისგან და დოგმატიზმისგან, იქ ისე არის წესით ნათქვამი, რომ ქრისტე სრული მამაკაცი იყო, ანუ ზასრული იყო ბავშვობიდანვე, რადგანაც მას აქმული ჰქონდა ის ბედისწერა, რაც უნდა გაიაროს. ესე იგი, მესიანობას საკუთარ თავში კი არ უნდა ეძებოს, მან უკვე ეს ყველაფერი იცის. ამაზე მეტყველებს ჩვენი მართლმადიდებლური ხატებიც. იმიტომ რომ თუ შეატყობთ, როდესაც ღვთისმშობელს უჭირავს შვილი იესო, ის ბავშვს ნახდა დარგავს. ამას ქვია ჰომუნკულუსი, პატარა კაცია და გამოიყურება როგორც პატარა მოხუცებული კაცი. მართლა ესე არის ასახული, იმიტომ რომ დასრული არის ბავშვი, ვერასდროს ვერ იქნებოდა, მაგრამ კაზანძაკისი ამბობს, რომ მან უნდა ეძებოს ქრისტეს საკუთარ თავში, ადამიანმა უნდა იპოვოს. ამიტომ არის ეს 40 დღე უდაბნოში გატარებული, ეს დამნიშნოვანი მომენტია, მან უნდა განიწმინდოს ადამიანური მანკიერებისგან, რაც არის სამე უდიდესი მანკიერება არსებობს. პირველი არის კაზანდაკისის არგუმენტი, წინასწარ მეტყველი სანამ გახდები, სამი მანკიერებისგან უნდა გავითავისულო თავი. პირველი არის ტოლვა ხორციელი, ანუ ქალის მიმართ, რასაც ნუ კარგი რაღაცნაირად მოვიცილებთ. მეორე არის ტოლვა ღვინის და თრობის მიმართ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, არსებობა ძალიან მტკინოული რაღაცა არის და ზოგჯერ კი არა ხშირ შემთხვევაში ანესთეზია საჭირო, მაგრამ ღმერთთან შენ მიდიხარ ფხიზელი გონებით, ეს აუცილებელია. და მესამე, ეს არის ადამიანისთვის ყველაზე დამახასიათებელი თვისება, ეს არის შიში. შიში, რომელიც მოყვება იმ დროიდან, როდესაც ტომება დავდივართ აქეთ-იქით და ხან ფხეცი გამოხტება, ხან რაღაც სხვა უბედურება დაგვეტყდება, ამიტომ შიში ჩვენ ბუნებრივად დაყვება სულ დღემდე ღამით, იმიტომ რომ შფოთვარება იმიტომ გვეძლება, იმიტომ შიში ჩვენში არის მიუხედავად იმისა, რომ თავს უსაფრთხოდ გრძნობთ. ეხლა სახარებაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რაც არის გეცემანიის ბაღის მომენტი. ქრისტე, რომელმაც წინასწარ იცის, რადგანაც ასე წერილ არს, რომ უნდა დაიტანჯოს, იმიტომ რომ ჯვარს უნდა აცვანა, იმიტომ რომ უნდა გასცეს. ეს ხდება საიდუმლო სერობის შემდეგ გეცემანიის ბაღში, როდესაც ყველამ დალია, ჭამა და ეს ადამიანი ვერ დაიძინებს. იმიტომ რომ ამ ადამიანს აქვს იმის განცდა და იცის, რომ სულ მალე მოვლენ და უდიდეს ტანჯვას განიცდის. ამ ეს ყველაფერი უნდა განიცადოს მან მარტო, მხოლოდ უნდა იკისროს ეს ყველაფერი, რომ ადამიანთა მთელი კაცობრიობის ცოდვები გამოისყიდოს და ამ დროს ადამიანს არ შეიძლება რომ დაეძინოს მისი მდგომარეობის გამო. აქ არის ძალიან კარგი დეტალი სახარებაში, რაც არ ვიცი ფილმებში იშვიათად ჩანს ხოლმე. აი ეს არის პრობლემა, რომ სახარებაში რაც არის ის წვრილმანები, რომელიც ასეთი მომხიბვლელი და ადამიანურია, იმიტომ რომ ეს მართლა უდიდესი ამბავია, რაც კი ოდესმე მოთხრობილა. ქრისტე თავის მოციქულებს, იქ სულ ცოტანი არიან დარჩენილები, სთხოვს, რომ გეხვეწებით არ დაიძინოთ. ამას სთხოვს ერთადერთ, რომ ჩემთან ერთად იფხიზლეთ და ილოცეთ. ამას სთხოვს ერთადერთ, იმიტომ რომ ამ ადამიანში იმხელა განცდა არის ამის, რაც უნდა გადაიტანოს. და აქვს ერთადერთი, ქრისტე უცოდველია, ჩვენ ეს ყველამ ვიცით, ესე არის წესით, მაგრამ ერთადერთი სისუსტის გამოვლინების მომენტია, მარტო ერთი. როდესაც დაიჩოქებს გეცემანის ბაღში და მამამის მიმართავს, რომ თუ შეიძლება, იქნებ ისე მოხერხდეს, რომ ეს საწამლავი სასმისი აღმარიდო. ქრისტეს აი ეს ერთი წამიერი სისუსტე აქვს, მაგრამ თვითონაც განიცდის და ეგრევე მოაბრუნებს, თუ რაღა თქმა უნდა მამაო ნება იქნება ასეთი შენი. მაგრამ ეს მას იმდენად ადამიანურებს, იმდენად შორს არის აი იმ არქაული და იდეალური სახიდან, რომელსაც წარმოგვიჩენენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რადგანაც თუ შიშს სწავლენს, მასში ადამიანობა ჯერ კიდევ მეტყველებს, მიუხედავად იმისა, რომ იგი მას ქუნავს.
ესეთი რაღაც არ უნდა დაგვავისხლოს. არც ის უნდა დაგვავისხლოს, როდესაც ქრისტე ესაუბრება ხალხს სამოთხესა და ჯოჯოხეთზე. იქ არ გულისხმობს უბრალოდ ადგილებს, ეს არ არის ტურისტული destination, ეს არის იქ სადაც ბილეთი მიიყიდება და წახვალ. ქრისტე ეუბნება მოციქულებს, როდესაც ფარისევლები უბრალოდ კითხავენ მას, ცათა სასუფეველი და ღმერთის სასუფეველი როდის მოვა, ის ეტყვის, რომ ცათა სასუფეველი აქ და ახლა. აქ მარკეტინგულ ფრაზას მე არ გულისხმობ, ის გულისხმობს, რომ ცათა სასუფეველი ახლა, აი აქ და ჩვენში არის. ის ამბობს, რომ როდესაც 2 და 3 შორის თქვენ შორის სიყვარული იქნება, იქ მე ვარ. ეს ცდება პირდაპირ პროზაულ აღქმას, პირდაპირ მნიშვნელობის აღქმას. აქ მიგულისხმება მეტაფორული მნიშვნელობა. აქ იგულისხმება, როდესაც ჩვენ შორის სიყვარულია იქ ქრისტეა. და ეს ხდება ყოველგვარი ამ რელიგიური აბდაუბდის გარეშე. ეს ხდება ზიარების გარეშე, ეს ხდება წილოაზე სიარულის გარეშე, ეს ხდება მარხვის გარეშე. ის ამბობს პირდაპირ ქრისტე მანდ არის, სადაც ჩვენ შორის სიყვარულია. და ამაზე უკეთ როგორ შეეძლო ადამიანს, რომ აეხსნა ის, რასაც გულისხმობდა, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ მაინც დავიბენით. სადაც სასუფეველი აქ და ახლა არ არის, მართლა ტურისტული ისა destination, რომელზეც ბილეთზე უნდა ვიყიდოთ და გავფრინდეთ იქეთ. რა ძალიან მტკინოულია, იმიტომ რომ ძალიან აცდენილია იმას, რასაც ჭეშმარიტად გულისხმობდა. Anyway. შემდეგ ადაპტაციებს უნდა მიყვეთ ახლა. აი ეს ფილმი, რომელიც მე არხი არ მინახავს, სადაც არ უნდა გადავრთო, საერთოდ საშობაოდ ეს ფილმი გადის. გამოსული 2004 წელს. დღემდე ნებისმიერი სიარო დაგუგლოთ ყველაზე სკანდალური ფილმების ქრისტეს ნებანი მანდ იქნება. მე არასდროს არ დამავიწყდება ქრისტეს ნებანის პირველად ნახვა, იმიტომ რომ იქამდე ბიბლიური ფილმები ნანახი მქონდა, იესო ნაზარეველი, ცისფერთვალება, შვენიერი და მე მიყვარდა ეს ისტორია. 2004 წელს არ ვიცი რამდენი წელი იქნება, 9-10, whatever. ეს რო დაიწყო, ესეთი დამთკუნველი რაღაც, ესეთი გრაფიკული ძალადობა თან კინოში იშვიათად არის, ეს არ არის ტარანტინოს გრაფიკული ძალადობა, სადაც ჰა, ცოტა გაცინება შემელია, ეს არც სკორსეზესი, იმიტომ რომ გრაფიკულია და მუსიკა ადევს და რაღაც, ეს არის არ ვიცი, პროსტო ანუ ფეტიშისტურად აქმული ტანჯვა, რომ შენ ამას რო უყურებ, დამნაშავედ იგრძენი თავი. შენ თანაუგრძენი ამას, ოღონდ ამ დონემდე არ შეიძლება, მაგრამ პრობლემა ქრისტეს ნებანის ეს არ არის. პრობლემა ქრისტეს ნებანის არის ისევ და ისევ შემდეგში. აი ხავე, აი ამ ხალხში, ხა არ ვიცი რამდენად ჩანს კამერაში, მაგრამ ხუდელ მთავრები. კაიაფა და სხვა ხუდელ მთავრები და ფარისევლები როგორ არიან წარმოჩენილი, იმიტომ რომ ეს უკვე პოლიტიკური და ეთნიკური და სოციოლოგიური საკითხია. ებრაელების მიმართ მუდამ იყო ზიზღი იმის გამო, რომ ვითომ მათ აცვეს ქრისტე ჯვარს. არა დაცვეს კონკრეტულმა ინდივიდებმა, კაიაფამ და მღვდელმთავრებმა მოითხოვეს მისი ჯვარცმა. არ დაგავიწყდეს, რომ ასეთი მომენტი არსებობს, რომ ქრისტე ეგრევე რომ მივიდნენ პილატესთან, არ უთქვამ ჯვარს აცვი და ჯვარს აცვეს, ესე არ მომხდარა. ქრისტე მიყავთ პილატესთან, პილატე ამბობს, რომ ეს კაცი ჩემს თვალში უდანაშაულო, რომაული წესის თანახმად მას არაფერი არ დაუშავებია, თქვენივე წესით დასაჯეთ მას. ამათ ეგარ უნდათ, ჩვენ გვინდა ჯვარს აცვი, ჯვარს აცვი, ჯვარს აცვი, კიდევ ერთხელ იმეორებ. პილატე ეტყვის, ეს ადამიანი ნაზარეველია. წაიყვანეთ ჰეროდესთან. ჰეროდემ განსაჯოს ის. ჰეროდეს მიუყვანენ ამ ადამიანს, რომელიც ამ დროს უკვე გაშოლტილია, იმიტომ რომ ეს სისხლისმსმელი ხალხი დააკმაყოფილონ. და ეტყვის, რომ ეს როდესაც კითხავს, რომ ხარ თუ არა ძე ღმრთისა, ხარ მეფე იუდეველთა, ის ეტყვის, რომ რაღაცას ნუ მეტაფორულად უპასუხებს და ეტყვის, რომ ეს ადამიანი გიჟია, დააბრუნეთ უკან. პილატესთან ისევ მიდიან და მოითხოვენ მისგან, რომ ჯვარს აცვას. მოითხოვენ მისგან, რომ ეს გააკეთოს და პილატე ამბობს, აი ეს არის უკვე საშიში რაღაც. ეს სახარებაში არის ზუსტად ციტატა, რომელიც სხვა ფილმებში გარდა ქრისტეს ნებანისა არცად არ გამოჩენილა, ეს ძალიან საშიში ფრაზა არის. პილატე ამბობს, რომ მე უდანაშაულო სისხლს ჩემს თავზე ვერ ავიღებ და კაიაფა პასუხობს იმას, რაც ებრაელი ხალხის მიმართ საუკუნეების განმავლობაში იმხელა ზიზღს, იმხელა ანტისემიტიზმს დაბადებდა, რომ დღემდე გრძელდება, დღემდე როდესაც ამერიკაში ეს გიჟიდა კინა გამოძლებობა სიტყვა თქვი გაგიჟებული ამერიკელები, როდესაც ეს ნაციონალისტები მიადგენენ ჯერ ლინჩინგზე და შავკანიანების სახლებს კი არა, პირველ რიგში ებრაელთა სასახლეებს სვასტიკებს ახატავენ. ანტისემიტიზმი რო ჯერ კიდევ მძაფრი არის და ეს ფილმი ყველაზე მეტად ამერიკაში გაიყიდა და დღემდე ყველაზე გაყიდვადი R-rated ფილმი არის, ანუ 18 პლუს ფილმი, იმიტომ რომ ბავშვმა ესეთი ძალადობა არ უნდა ნახოს, ჩვენთან მაინც ნახულობენ ტელევიზიაში. ეს ფრაზა არის ესეთი. კაიაფა ეუბნება პილატეს, ჩვენზე და ჩვენს შთამომავლებზე იყოს სისხლი მისი. ეს ამიერიდან თითქოს ებრაელ ერს ბრალდება ქრისტეს ჯვარცმა.
რაც აბსოლუტური ტყუილია. მეორეს მხრივ, როგორ არის ეს ხალხი წარმოჩენილი მან? არ ვიცი თუ გაქვთ ეს ფილმი ნანახი, იმედივე არ გაქვს ნანახი, მაგრამ რომ იცოდეთ, ებრალი ხალხი მან არის სუფთა კარიკატურულად და პლუს ვატიკანის, ანუ კათოლიკური ეკლესია, ბევრად უფრო რეფორმატორია ვიდრე მართლმადიდებლური, 60-იანებში შედგა კრება, მეორე ვატიკანის კრება ქვია, სადაც დადგინდა ბევრი რაღაც, მაგალითად რო მონაცლავი ჩვილები, მაგალითად რო ჯოჯოხეთში არ მედიან, იმიტომ რომ რატომ დაწავინენ, არ ვიცი, ჩვილი რატომ და მოხვდეს ჯოჯოხეთში და მეორე ებრაელი ერი აღარასოდეს აღარ დადანაშაულდეს ქრისტეს ყველობაში, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით ამას რა შედეგამდეც მივყავართ. ავიცი რა, ამაზე მეტი რა უნდა ვთქვა და ეს დღემდე ეს ფილმი გადის და ეს კარიკატურები დიდად არ განსხვავდებიან იმ პრე მეორე მსოფლიო ომის პრე ჰოლოკოსტურ ებრაულ კარიერებიდან, სადაც ესენი არიან წარმოჩენილი შავ ბინძურ მაქინაციურ, ნუ ბოროტა, ხო ვიცით, როგორი ანტისემიტიზმიც არსებობს, თითქოს ებრაელები ყველაფერს ფლობენ, თითქოს ებრაელები ყველაფერს მაქინაციას აკეთებენ, ოღონ თავიანთი მოგება ნახონ, ეს ესე არ არის და ძალიან საშიში არის. დღემდე ძალიან საშიში, რომ საღდგომოდ ეს ფილმი გადის, სადაც სადიზმი არის და სადიზმი ცდილობენ მოგაწოდონ ქრისტეს მესიჯი, რომელიც არის სიყვარული და გიყვარდეს მოყვასი შენი და შემწყნარებლობა. ეს არ მუშაობს ხალხო და აღარ შეიძლება. ეს უნდა შეწყდეს აუცილებლად. სხვა მხრივ, არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი რაღაც, რომ ეს დაუბრუნდე, რომ ცოტა ნორმალური ის იყოს და გრაფიკული ძალადობა აღარ ჩანდეს. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ როგორც ამბობ მე ხოლმე ფილმზე, წიგნი ჯობია, წიგნი მართლა ჯობია. ეხლა სახარებაზე მინდა ცოტა ხანი ვისაუბრო, პოპ-კულტურას ცოტა ხნით გავწდები. ეხლა წიგნი ჯობია, როცა ვამბობ და როცა ვამბობ ოთხ თავს, არ დაგავიწყდეთ, რომ არსებობს უამრავი სხვა სახარება. იმიტომ რომ ეს იყო თავიდან გნოსტიკური რელიგია, რაც ნიშნავს, რომ ის ხდებოდა მიწის ქვეშეთში, ეს იყო განცალკევებით იუდეველებისგან, ეს იყო სექტა პატარა, ჩუმ-ჩუმად იკრიბებოდნენ, თავიანთი აღსარებლობა ჰქონდათ და თითო ადგილა, სადაც კასტა იყო, თავიანთი სახარება ეკნებოდათ. ესე იგი, ეს წერილები ხო ყველას არ შეეძლო წერა კითხვა, შესაბამისად კონკრეტული ტექსტები არსებობდა. არსებობს პეტრეს სახარება, არსებობს ფილიპეს სახარება, არსებობს იუდას სახარებაც კი, რომელიც ძალიან საინტერესო ტექსტია მაგალითად, იმიტომ რომ რა ტექსტი შემოგვჭა ყოველ შემთხვევაში ეგვიპტეში აღმოჩენილი, ერთადერთი ფრაგმენტი რაც არის, ეს ხდება საიდუმლო სერობამდე, სადაც იესოს და იუდას შორის საუბარი დგება და იესო ფაქტობრივად სთხოვს იუდას, რომ ის გასცეს. იმიტომ ამის გარეშე ის ვერ ახსრულდება, რაც წერილ არს. იუდა მაგარი რაღაცა უნდა იყოს კისრას საკუთარ თავზე. და დიდი ხნის განმავლობაში გნოსტიკოსებს სწამდათ, რომ იუდა მართალი კაცი იყო ამ ამბავში, იმიტომ რომ გნოსტიკოსებს სწამდათ, რომ ხორცი იყო ის, რაც ატყუებდა იესოს ჭეშმარიტ ღვთიურძალა. შესაბამისად იუდას ღვაწლი მიუძღვის იმაში, რომ ხორცი განადგურდა და სული აღსდგა, ამაღდა ცასაზედა და მჯდომარეას მარჯვენითი მამისა უკუნეთი უკუნისამდე. ეს ხალხი შეიკრიბა, წიგნობრები, ეპისკოპოსები, რომლებსაც არანაკლებ, ეს მინდა აღნიშნო, რომ არანაკლებ განსხვავდებიან ამ ეპისკოპოსებისგან, რომლებიც ყავს, მიუხედავად იმისა, რომ მანდარიან ბასილი დიდი, მანდარის წმინდა ნიკოლოზი, მანდარის იოანე ოქროპირი და ყველა ის დიდებული ადამიანები, რომლებიც დღეს რელიგიური ფუნდამენტის, ნუ, საფუძველის არქიტექტორები არიან. ოღონდ ეხლა ძალიან საინტერესო რაღაც მოხდა. ეს ეხლა ხაც რასაც ხედავთ, ეს ხედავთ წმინდა ნიკოლოს, ეს მართლა მოხდა. ნიკეას კრებაზე, როდესაც განხილვა მიდის ქრისტე დიოფიზიტური ბუნების არის, ანუ ორმაგი ბუნება აქვს და ადამიანურის და ღვთიურის, თუ მონოფიზიტურია და მხოლოდ ღმერთი არის. ამ დროს ესე განიხილებოდა ეს საკითხი და ეს ფრესკებზე ჯერ კიდევ გამოისახება. წმინდა ნიკოლოზი ვიღაც სხვა ეპისკოპოს მიუვარდება და გატყიპავს. ეს ამას ხედავთ, ეს სილას ულაწუნებს წმინდა ნიკოლოზი მეორე ეპისკოპოს, ეს ჯერ კიდევ დიდებულ რაღაცად ითვლება, მხოლოდ იმიტომ რომ დაპირისპირება იყო. აი ამის შედეგად მოხდა წარმოება სახარების. ეს ხალხი შეიკრიბა და მან გადაწყნა მაგალითად, ქრისტეს შეუძლია თუ არა სიცილი? არა, ქრისტეს სიცილი არ შეუძლია. ყველა სახარება, რომელშიც ქრისტე იცინის, ამოღებულია. ქრისტე ხშირად ტირის, არ იცინის, იმიტომ რომ ესეთი თვისებებისთვის იგი არ არის. ანუ ამოღებული იყო სხვა ბევრად მნიშვნელოვანი ნაწილები, სადაც მარია მაგდალინელი უპირატესი ჩანს, ჩვენთან ცნობილია როგორც მოციქულთა სწორი. ისე მარია მაგდალინელის სახარებაც არსებობს და მან ისე ჩანს, თითქოს მარია მაგდალინელი ბევრად მეტად უყვარდა როგორც ვიდრე პეტრე მაგალითან და ან მათე ან მასის შემდეგ, იმიტომ რომ მათ შორის მამაკაცური ქიშპი იქნებოდა, რომელი არის უპირატესი მათ შორის. ამიტომ ქალური ბუნება სრულიად შეიბღალა და დაითგუნა. მეორე წყვილი სახარებაზე სრულიად უცნაური აღქმა გვაქვს მარია მაგდალინელთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეშლება თხოლმე მარია მაგდალინელი. არ ვიცით ჩვენ მეძავი არის თუ არა. მარია მაგდალინელი არ ვიცით ის ქალი არის თუ არა, რომელსაც ქვებით ქოლავდნენ და ქრისტემ უთხრა, რომ
პირო ვინც უცოდველია თქვენ შორის, იმან პირველმა ის როლს ხვა. ჩვენ არ ვიცით ეს ხალი ერთი და იგივე არის თუ არა, მაგრამ აი ფილმებმა გააკეთეს ეს, შერწყეს მონიკა ბელუჩის ჯერქვების კოლავენ და მერე მარია მაგდალენელია. თითქოს ერთი და იგივე პიროვნება. ჩვენ ეს არ ვიცით. მეორე, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტორი სახარებიდან, რომელსაც დღემდე მე ვფიქრობ აი ეს მეუფეები, რომლებიც დღემდე გვეუბნებიან, რომ რა გინდათ ჩემგან, ეხლა მე ჩემი ქონება რაც მაქვს, გავყიდო და მე ღარიბებს დაურიგო. ეხლა ძალიან საინტერესო მომენტი არის სახარებში. მარია მაგდალენელს აქვს ლიტრი, ესე წერია ზუსტად, ლიტრი მენენ საცხებელი. ესე იგი რაც არის სუნამო, ნუ ძალიან ძვირად ღირებული. და ქრისტეს სწავლს მომს ფეხებზე, თმაზე, როგორც ხდებოდა ხოლმე, ნუ განწმენდა ხდება განბანა სხეულის. ერთადერთი მოციქული, რომელიც ხმას ამოიღებს ამასთან დაკავშირებით, რომ მოდი, რატო ხარჯავთ ამას, როდესაც შეგვიძლია ეს გავყიდოთ, ვერცხლი ავიღოთ და ღატაკებს დაურიგოთ, ეს მართლა ხდება და ერთადერთი, ვინც ამას ამბობს, არის იუდა ისკარიოტელი. და იუდა ისკარიოტთან ეგრევე მოყვება ფრაზა, რომ მარა იუდა ცუდი კაცი იყო, თურმე რა ქვია, ფულს რო აძლევდნენ ხოლმე და ინახავდა ქისაში, მერე კამათელს თამაშობდა ხოლმეო და ანუ ფაქტობრივად აჭარა ბეთის ერთ-ერთი პირველი ის არის, მსხვერპლი. და ქრისტეს პასუხი არის ესეთი, რომ მე სანამ თქვენთან ვართ, დათკვით ჩემით და ღატაკები მერე სულ გეყოლებათ. ეს დღემდე ამ ეპისკოპოსის არგუმენტი ეს არის და ძალიან კარგი არგუმენტი აქვს მართლა. იმიტომ რომ ქრისტეც კი უარს ამბობს იმაზე, რომ რაღაც ძვირფასეულობა რაც გააჩნია, დათმოს ღატაკებისთვის. ეს ძალიან საშიშია ხალხო, ძალიან საშიში რაღაცა არის. და ვიმეორებ, აქ შერჩეული ტექსტებია მხოლოდ. მერე არაფერს ვამბობ, რომ ოთხი ტექსტია, ეს ოთხთავია. ოთხთავი ეს ყובה, რომელიც ერთი და იგივე ამბავს, ოღონდ განსხვავებულად. ზოგი იწყება ისე, რომ მე ვარ ლუკა მოციქული და მე მაქვს ვალდებულება დაღებული, რომ თან მიმდევრულად აგიწერო ეს ამბავი. მათეს სახარება იწყება სხვანაირად. მათეს სახარება იწყება მთელ გენეოლოგიას მოყვება ადამიდან, აブラამამდე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ დავითამდე და დავითიდან მერე იოსებამდე, რომელმაც, ну, ასე ვთქვათ, აიყვან, ანუ ხორციელად მისი შვილი არ არის იესო და ანუ შესაბამისად გენეტიკურად მაინც მას იუდეოთა მეფის ტიტული ეკუთვნის. აი ესეთი გამართლებები მინდის. პლუს ერთი ძალიან საინტერესო დეტალი არის. წყაროებს შორის სხვაობა არის ლუკა და მათეს შორის. ლუკას ჰქონდა გავლენა იოანეს სახარებაზე, მათეს ჰქონდა გავლენა მარკოზის სახარებაზე. ეხლა რა განსხვავება აქ შორის? ხსნელი წინასწარმეტყველების მიხედვით უნდა დაიბადოს ბეთლემში. შესაბამისად გარემოება უნდა გაჩნდეს ისეთი, რომ ქრისტე, იესო ქრისტე დაიბადოს და აი ეს არის ერთადერთი და ყველაზე მძაფრი არგუმენტი, რაც შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ ვიღაც ქარიზმატული ფილოსოფოსი არსებობდა, ჩვენ რომელიც იყო ნაზარეველი წარმოშობით, უბრალოდ მათე და ლუკა სხვადასხვა არგუმენტს იფიქრებს იმისთვის, თუ რატომ უნდა მოხდეს ბეთლემში ქრისტეს დაბადება. მათეს მოყავს ესეთი არგუმენტი, რომელიც აბსოლუტურად ალოგიკურია, თითქოს იმპერატორ ტიბერიუსის მიერ გაიცა ბრძანება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ შენ ხარ კონკრეტული წარმომავლობის, კონკრეტული მიწიდან, შენ უნდა მიბრუნდე მანდ და იქ დარეგისტრირდე. არ ვიცით ეს რატო ხდება გადასახადებისთვის თუ რისთვის, მაგრამ ეს ხდება, რადგანაც მარიამი ორსულად არის და იოსები ყავს ქმრად, ისინი უნდა დაიწყნენ ბეთლემისკენ. ლუკასთან ეს საერთოდ არ ხდება. რენდომად აღმოჩნდებიან ბეთლემში. ანუ ორივე სხვადასხვა გარემოებას იგონებს იმისთვის, რომ ნაზარეველი ფილოსოფოსი, რომელიც მემწამს, რომ ნამდვილად არსებობდა, დაიბადოს ბეთლემში, იმის გამო, რომ მესიას ტიტული მიენიჭოს. ესე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ეხლა მე გადავალ კიდე შემდეგ იმას. ბეთლემის ქუჩაზე გადავიდე, არ ამგონია ჩემგან. კიდევ ნიშნული მომენტი, ისევ რაც ადამიანურს არის. ამას დასავლეთში ეს არის ცნობილი, ჩვენთან ამ ფრაზას არ ხმარობდნენ და ქვია greatest story ever told. უდიდესი ამბავი, რაც კი ოდესმე მოთხრობილა. და ამ ამბავის ხიბლი ისე და ისე არ არის ხატებში, არ არის დღესასწაულებში, არ არის მონუმენტურ მომენტებში. ანუ არ არის ჯვარცმაში, არ არის შობაში, არამედ არის საუბარში. ჯვარცმული იესო ქვევით, როდესაც ხედავს დედამის და მის უსაყვარლეს მოციქულს, რომელიც თვითონვე ეს მოციქული წერს ამას იოანეს სახარებაშია, რომელიც თვითონ ესე აღწერს თავისთავად ის მოციქული, რომელიც ყველაზე ძლიერ უყვარდა, ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი, თავისთავზე რო საუბრობს, ესე ამბობს, რომ მე ყველაზე მეტად უყვარდი, მეც მაგას ვიზამდი რეალურად. იესო მომალყდავი, სანამ გარდაიცვალა ბოლო ამოსუნთქვას, ამოთქვამს, სწხოვს კი არა, მიმართავს და დედამისე უმნება, რომ დედაო, იხილე ძეშენი,
და ეუბნება იოანეს და იოანეს ეუბნება ძეო იხილე დედა შენი, იმიტომ რომ ებრაული ტრადიციის მიხედვით, როდესაც ვაჟი გარდაიცვლებოდა, თავის საყვარელ მეგობარს აბარებდა დედამისს და დედამისს აბარებდა მას შვილად. ეს ძალიან ლამაზი მომენტია, ბევრად ისევ წრულმანეში ბევრად მეტი სილამაზეა, ვიდრე როდესმე ყოფილა. იოანეს სახარება განსხვავდება სხვა სახარებებიდან, იმიტომ რომ ეს ცნობილი ფრაზა რაც არის, რომ პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღმერთთან და სიტყვა იგი იყო ღმერთი, ეს ნიშნავს, რომ იგი ეფუძნება ასე თუ ისე ბერძნული ლოგოსის იდეას, ანუ აბსოლუტის იდეას, რაღაც საძირკველი არსებობს იმის, რისი ნდობაც შეიძლება და ეს არის სიტყვა. იმანე სახარება არის ყველაზე ადამიანური, იმიტომ რომ როგორც ჩანს ის ყველაზე ახალგაზრდა იქნებოდა მოციქულთა შორის და იმანე სახარება არ მთავრდება არც ტრიუმფალური ამაღლებით. ხედავთ ისე, ამაღლება ზოგ სახარებაში ხდება, ზოგ სახარებაში არ ხდება. არ მთავრდება დიდი ქადაგებით, არ მთავრდება იმის, რომ ყველანი მოექციეთ, თორემ მალე დაგერხევათ. მთავრდება იმით, რომ მოციქულები არიან კაპერნაუმში და თევზაობენ. და იესო მოვა მათთან, ეს ცნობილი მომენტი არის, როდესაც ეტყვის, რომ ჩააგდეთ ბადე და თევს ამოიღებენ. და მთავრდება ესეთ ლამაზესი მომენტით, რამდენი მეგობარი, ხო, რაც გადაიტანეს ერთად ამ ყველაფრის ფონზე. იესო ჯვარს ეცვა, დაეფლა, ივნოდა დაეფლა და აღსდგა მესამესად დღესა და ეხლა თავის მეგობრებთან ერთად არის და დგას და ბოლოჯერ უცხერენ ერთმანეთს და ბოლოჯერ თევზაობენ და ბოლოჯერ ტრაპეზობენ. და ძალიან საინტერესო დეტალი არის ერთი, რომ პეტრე დაახლოებით ესეთ შეკითხვას დასვამს, შეუძლია არა თუ არა იესოს, რომ მას მიანიჭოს მარადიული სიცოცხლე. და იესო გახედავს იოანეს, ზუსტად იმ ადამიანს, რომელიც წერს ამ სახარებას და ამბობს, რომ შენი აზრით, რომ მინდოდეს ამ ადამიანს უკვდავებას ვერ მივანიჭებ. და ბოლო ფრაზა იოანეს სახარების არის ესეთი, რომ დღემდე მე ცოცხალი ვარ იმისთვის, რომ მოგითხროთ ეს ამბავი. ეხლა სახარება აქ მთავრდება, იოანეს სახარებით მთავრდება, მაგრამ თუ მარველის ფილმებს უყურებთ ჩემო კარგებო, ყველა მიცით, რომ როდესაც ტიტრები იწყება და ტიტრები მთავრდება, იქნება ბონუს სცენა. ამიტომ სახარებას აქვს ყველაზე შემაძრწუნებელი ბონუს სცენა ამ ქვეყნად, იმის იმედით, რომ ბონუს სცენას როგორც უყურებთ ხოლმე მარველის ფილმებში, იმას ნიშნავს, რომ სიქველი იქნება. და პატარა ტიზერივით არის, პატარა ტრეილერივით. უბრალოდ სახარების ბონუს სცენა არის აპოკალიფსისი, არის იოანეს გამოცხადება. ეს არის შემზარავი წიგნი. ну ყველაზე მხატვრულად უნიკალური, იმიტომ რომ ბიტნიკების პოეზიისგანაც კი არ განსხვავდება იმდენად მხატვრულად ლამაზია, იმიტომ რომ ეფუძნება ესაიას, იერემიას, მიქა წინასწარმეტყველს. იქ არის საუბარი შვიდ რქიან მხეცებზე, ბაბილონელ მეძავზე. იქ არის ბეჭედი, რომელიც გამოიცხადა, ანუ შვიდი ბეჭდით არის დაბეჭდილი ერთი წინასწარმეტყველება, რომელიც თითო ბეჭედი იხსნება და საყარო ნელ-ნელა უფრო და უფრო ინგრევა. იქ არის ის დეტალები, რაც მილიონჯერ ხსმენიათ, რომ ხეცი არსებობს და ანტიქრისტია ეს ხეცი და რიცხვი მისი 666-ია. მე რა ვიცი ეგ რას ნიშნავს, არავინ არ იცის ეს ეგ რას ნიშნავს, ესე პირდაპირ განმარტებას მე ვერავინ ვერ მეკუთვნის. საიდან მივიდნენ აქედან დაჩიპვაზე მე წარმოდგენა არ მაქვს. მე მაინც გონია, რომ ეგ სხვათა შორის სექტანტური ბუკლეტების ბრალია და სავარაუდოდ იაღოლური სექტის მიერ გავრცელებულია და რატომღაც მართლმადიდებლობაშიც აღიქვეს და ამიტომ პირადობებისაც უნდა გვეშინოდეს. და ამ წიგნით, იოანეს აპოკალიფსისით, ქრისტიანობა ხდება ბევრად უფრო დაუნდობელი, ვიდრე ნებისმიერი სხვა რელიგია. რატო? იმიტომ რომ იგი კუდრებსაც კი არ დაინდობს. ისინი, ვინც დაეფნენ, იწვალეს, გარდაიცვალნენ, მიწაში მოისვენეს, მათაც კი საფლავში არ მოასვენებს, უნდა წამოხტნენ საფლავიდან, რომ ქრისტეს და ღმერთის სამჯაროზე წარდგნენ, რომ შენ ჩემს მხარეს იყავი თუ არ იყავი. ამაზე ხაზგასმით არის ნათქვამი, ისევ და ისევ ხშირად და ხშირად ანგელოზი იოანეს ეუბნება, რომ ჟამი ახლო არს. ანუ დრო ახლო არის, ფრთხილად იყავით, მოემზადეთ. 2000 წელია მაგის მერე გასული, დღემდე მეორე მოსვლას ველოდებით, ხო? დღემდე მეორე მოსვლას ელოდებიან უფრო სწორად ხაზგასმა მინდა, იმიტომ რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ქრისტე აღმოქვათ. პრობლემა რაში მდგომარეობს და იმედი მინდა გაუცრო იმ ადამიანებს, ვინც ჯერ კიდევ ელიან, რომ ეს მოხდება, რომ ეს ამბავი უკვე მოხდა. შვიდ რქიანი ურჩხული არის შვიდ ბორცვზე აგებული რომი. ანტიქრისტე არის იმდროინდელი არ დომიციანეს დროს იწერება ეს და მისი წინა იმპერატორი არის ნერონი და ეს სახელიც უკვე ბევრს გეუნებათ ქრისტიანთან დევნისთვის. ეს უნიშნავანესი, ეს არის სუფთა ანტიქრისტე, ეს არის იმ წამს მომხდარი, ჟამი ახლოს არს კი არა, იმ წამს ხდება ეს ყველაფერი. გააკეთეთ არჩევანი, ან ქრისტეს მხარეს დადექით და დაეცით ქრისტეს სახელით, ან აერჩიეთ ღმერთი კი არა, ანტიქრისტე, მხეცის მხარე, რომელიც იმ დროს არსებობს. ჩვენ ეხლა არ უნდა ველოდოთ, იქ აღწერილიც არის, რომ დიდი სახელმწიფო იარსებებს, არსებობს,
და ამ ანტიქრისტე მისი მფლობელია მხეცი კუნძულებს ამოიღებს ზღვიდან და ეს სახელმწიფო დაიშლება ორ სამ ნაწილად, რასაც ჩვენ ძალიან ჭკვიანურად წინასწარ მეტყველებენ, იმიტომ რომ რომი რამდენიმე საუკუნეში მართლა დაეცემა. მაგრამ ამას დღემდე ველით რატომღაც იმის შიშით, რომ არ არის ქრისტეს უდიდესი მუღამი ბოდიშიც და ესენცი სიტყვისთვის, არის ის, რომ იდეოლოგიისგან განსხვავებით, კი არ გეუბნება იყავი კეთილი ან ბოროტი, ანუ კი არ გეუბნება, რომ ან ესეთი იყავი, ან ისეთი, ქრისტე გეუბნება აირჩიე. მაგრამ როგორ ჩანს აპოკალიფსისის და ბოლო იოანეს გამოცხადების მიერ, მე მგონი აუცილებელია, რომ დაანახო რა დაგემართება თუ არასწორ არჩევანს გააკეთებ. ეს არის მუქარა. აი ეს არის ქრისტეს ქრისტიანობის მთავარი პრობლემა რეალურად და მაგას ხშირად არ განიხილავენ. პრობლემა რაში მდგომარეობს, როდესაც საუბრობენ ეხლა ჩემს თაობაში ჩემი ხელები, რასაც უარყოფილი აქვს რელიგია სრულად, ქრისტიანობა მითუმეტეს, იმის გამო რომ ძველმოდურია და აი არ ვარ გაძმა, ან რაღაც ეგეთი, ან ქრისტიანობა იმიტომ არის ცუდი, რომ მამაოებს დიდი ჯიპები ყავთ და ქონება აქვთ. სხვა რაღაცაში აქვს პრობლემა. პრობლემა იმაში არის, რომ შენ გეუბნებიან, როგორც ინდივიდს, როგორც ადამიანს მოგიწოდებენ, გეუბნებიან, რომ შენ შექმნეს სნეულად. და მარადიული ტანჯვის მუქარით მოგიწოდებენ, რომ ამ სნეულობისგან განიკურნო. ეს ჩემთვის ძალიან დამაკნინებელია, დამამცირებელიც კი არის. ძალიან რთული განსასაზღვრია ეს ეგი და ჩემთვის რაც არის ყველაზე ბუნებრივი ის თითქოს ჩემი სნეულების ნაწილია, რისგანაც ვერაზროს ვერ განვიკურნები. ის კი არ რა ქვია, ლოცვანში თუ წაიკითხავთ ცოდვების ჩამონათვალი როცა არის, როცა კითხულობთ ხელზე დაცემაც კი არსებობს, რასაც ბერებს ემართებათ ხოლმე, იმიტომ რომ სექსუალური ინტერაქცია რო არ გაქვს რაღაც პერიოდის განმავლობაში, ესე ხდება ხოლმე, რომ ნუ ბოდიში და იმ გამონაყობს თავისით გამოყობს სხეული, ამას ხელზე დაცემა, ეგეც კი ცოდვაა. ნეფსით და უნებლიე ცოდვებიც გვაქვს, ფიქრის უფლებაც კი არ გვაქვს. ფიქრშიც კი გაფიქრებისასაც ცოდვას თუ ვიდენს, ეგეც კი დანაშაული არის. ქრისტოფერ ჰიჩენსი ამას ეძახდა ზეციურ ჩრდილოეთ კორეას და ცოტათი წააგავს კიდეც ამას. ეხა გლობალიზაციაზე და რაზეც იძახიან, აი ეხლა დღეს, როდესაც ნაციონალისტები დგანან და ამბობენ, რომ სრული უარყოფა გვინდა ევროპის, სრული უარყოფა გვინდა იმის, რომ ევროპელებისგან კაი რაც არის ის ავიღოთ და ცუდი რაც გვინდა, კაი რაც არის ვერაზროს ვერ გავიგე კარგი რა არის, მაგრამ პრობლემაში მდგომარეობს, რომ ეხლა როდესაც ასე ძალიან უფრთხილდება გლობალიზაციას და დასავლურ გავლენას და დასავლურ კულტურულ ინტერვენციას, ავიწყდებათ ის, რომ დაუშვათ ქართლის ცხოვრება იმით იწყება, რომ ალექსანდრე მაკედონელი შემოდის საქართველოში, აღწერილები ვართ როგორც ესეთ კანიბალები, დას და ძმას არ ცნობენო, ისე უწვევიან ერთმანეთს, მკვდარსაც კი შეშამდისო, ავხორცობით ახსავს ერია. ესე არის ლეონტი მროველიც კი ესე აგვიღწევს ჩვენს თავს, სანამ დასავლური ცივილიზაცია არ შემოვიდა, აზოს არ დაგვისვამენ, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ფარნავაზმა აზო გადააგდო და მთელი ამბები. არ დაგვაუწყდეს ის, რომ ზუსტად იმავე პერიოდში ვიღებთ ქრისტიანობას, ნუ სულ რამდენიმე წლით ადრე ან რამდენიმე წლით გვიან, იმიტომ რომ ხან 321-ა, ხან 323-ა, ხან 326-ია. ჩვენ, ანუ მე იმ მითების არ მჯერა, რომ ტყე დაბნელდა, რომ ანუ წმინდა ნინო შეიძლება მქადაგებლად არსებობდა, მაგრამ სუფთა პოლიტიკა, როგორც დღეს ჩვენ ევროკავშირის შენიშვნებს ვითვალისწინებთ, ზუსტად ისე როგორც ანტიდისკრიმინაციულ კანონს ვიღებთ, იმიტომ რომ ესე არის თანამედროვე სამყაროს გადაწყვეტილება, დასავლური ცივილიზაციის გადაწყვეტილება, რომელიც ქრისტიანობაზე არის დაფუძნებული, ზუსტად ის მივიღეთ იმ პერიოდში, როდესაც დღეს გვეზიზღება. ესე იგი, იმ დროინდელმა სოროსისტებმა შემოკვეთეს ქრისტიანობა. მაგრამ მაშინ არავინ არ გამოსულა, რომ არმაზის მამაჩემის და პაპაჩემის ღმერთი იყო და როგორ შეიძლება ახალზე გადავიდეთ. ანუ ევროპა მერე სხვა განსაზღვრება გააკეთა. ევროპას დაებადა პროტესტანტიზმი, აი რა მოხდა მან. ერთი იყო ჰენრი მერვე, რომელსაც არ თვლი, იმიტომ რომ მართლა უჯახურ კონფლიქტებზე იყო დაფუძნებული ეს, რომ ამისგან გათავისუფლებული იყვნენ. პაპასთან კონფლიქტით. სხვა არის მარტინ ლუთერი, რომელიც უდიდეს რამეს აკეთებს, ეს არის პირველი ადამიანი, რომელიც ადამიანურ ენაზე გადათარგმნის ბიბლიას. ერთი არის იგივე საუკუნეში ხდება ეგ, სხვათა შორის ერთი მეფე ჯეიმსი ბრიტანეთში გადათარგმნის ბიბლიას, რომელიც დღემდე ამერიკელებს როგორც უყვართ ხოლმე ყველა სასტუმროში დევს, რომ რა იცით გადაფურცლებ ხენ კაი წიგნია. და მეორე არის მართლა ეგ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ეს ამდენ ხნის განმავლობაში ეს უდიდესი წიგნი იმის ნაცვლად, რომ შენ აღგექმა ზუსტად რაც წერენ, ლათინურად იკითხება და ლათინური იმათ არ ესმოდათ. არქაულად იკითხება დღემდე ჩვენთან, ჩვენ არ გვესმის ეს არქაული ქართული და ისევ სეგმენტებად იკითხება. ადამიანურ ენაზე ამის გადათარგმნა ჩვენი თვე ვიპოვოთ, რას გვეუბნება.
როდესაც პოეტურად გვესაუბრებიან პოეზია დრო აგვიქვა და როცა პროზად გვეუბნებიან პროზა დაგვიქვა როცა ისტორიაზე საუბარი ისტორია არის და არა ყველაფერი პირდაპირ მნიშვნელობით აგვიქვათ და არ ველოდოთ მეორედ მოსვლებს არ ველოდოთ მხეცების არჩევას არ დაგვაუწყდეს რომ ქრისტემ ზუსტად ეს დაგვიტოვა როცა ცათა სასუფეველი ახლა აქ და ახლა არის ჩვენ შორის და სანამ სიყვარულია ჩვენ შორის იმ დროს ქრისტე არის ჩვენ როგორც ევროპამ გააკეთა მიხვდნენ რომ სხვა ფილოსოფოსებიც არსებობენ ვინც აგურ ლეგოზე ააგეს უკვე ახალი ფილოსოფიები დაფუძნებული ქრისტიანულ იდეას უმთავრეს იდეას რომელიც არის გიყვარდეს მოყვას შენი მაგრამ ტომას ჯეფერსონმა ძალიან საინტერესო რაღაცა გააკეთა რომელიც იყო მესამე პრეზიდენტი ამერიკის ну кай კაცი იყო ცუდი კაცი იყო მაგას მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ არსებობს ესეთი რამ ასე თქვი ჯეფერსონის ბიბლია რაც გააკეთა ეს იყო აიღო сахарება და მართლა პირდაპირ მაკრატლით დაჭრა და ამოხერგა сахарებიდან ყველა მითოლოგიური ყველა ზებუნებრივი მომენტი რომ დაეტოვებინა მხოლოდ და მხოლოდ ფილოსოფიური დოქტრინა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ღირებული რაც დაგვიტოვა ეს არის ის რასაც ეხლა ის დასავლეთი რომელმაც იმ დროს შემოკვტენა ეს საზიზღარი დასავლეთი როგორ შემოკვტენა ქრისტიანობა რომელიც ეხლა ჩვენია და ეხლა სხვა რაღაცებს როკვტენს ამიტომ უნდა უარყოთ გასცდა იმას რომ ჯვარი არ უნდა გეკიდოს კისერზე და ეკლესიაში არ უნდა დადიოდე იმის გამო რომ შემწყნარებელი გახდე აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და ჩვენც ეხლა თაობაში რომ სადაც ნეონალ სეკულარიზმი იზრდება და ყოველ შემთხვევაში ქრისტიანობა იმდენად გავლენიანი არ არის როგორც იქამდე იყო ხვდებით იმას რომ სიყვარული, სანამ სიყვარული და ურთიერთგაგება, სანამ ერთმანეთის მოსმენა შეგვილია, ქრისტე ჩვენ შორის არის და ქრისტე სად ამაღლდა და მეორედ დაბრუნებაზე საუბარი ზედმეტია, მე ამას სრულიად ვუარყოფ. ქრისტე იქ არის ამაღლებული და მესიჯი რაც დაგვიტოვა ეს არის, რომ გიყვარდეთ ერთმანეთით, სანამ ჩვენ შორის სიყვარულია, ქრისტე მართლა იქნება მარად ჩვენ შორის. იმის გარეშე ჩვენ ჯრები გვიკიდია თუ არა. ვიზიარებით და თუ ეკლესიაში დავდივართ, თუ ლოცულობთ თუ არა, სანამ სიყვარულია ჩვენ შორის ქრისტე არის. ეს არის საბოლოო დღის იმეში ძის თქმაც მინდოდა და ამას არ მინდა რომ გავცდეს სახელითა მამისათა ძისათა და სულისა წმინდისათა მე რო ქაჯითოდია მე ვარ ქრისტიანი ოღონდ ეკლესიაში არ დავდივარ აი, იქ მოიწერ, თუ რამე შეკითხვა გაქვთ, რომელზეც მე პასუხის გაცემა შეგიძლიათ, ისე ვიმეორე, მე არ ვარ ზურაბკიკნაძე, მაგას სუფთა ხარ მაქრისტიანულ შეკითხვებს ზურაბკიკნაძეს მიმართეთ, ივანე უკროპირს და ასე შემდეგ, თუ რამე სხვა შეკითხვა გაგაჩნიათ, გთხოვთ მომწერეთ, ოღონდ გეხოცებით შევრაცხყოფ არ მომაყენოთ. დაიკიდე მაშინ. ეხა უკვე მობრუნებას ეგრე.